რა მომზადდი? გამარჯობა დიდიკო ბატონო. ო, ვინ მოსულა, ვინ მოსულა, ჩემი მიღვინია მოსულა, შენ გენაცვალე. დამზადდი, დაჯექი. შეიძლება ხო? კი, როგორ არ შეიძლება. რა შენა ღმერთმა. რა შვები, როგორ ხარ? რა ვიცი, შენ რა ხარ? მე კი მიყურებ, კარგად ვარ, გლიჯავ ყველაფერს. უფ, აგას აქ სამსახური, იქ სახლი, გარე. აგას შენა, რო ვიცი რო გლიჯავ ყველაფერს, გლიჯავ კი არა, შენ ხარ სახალხო მგლეჯელი, მე თუ მკითხავ. გამევედი ახლა ბიჭო, ამდენი ხანია უმუშევარი ვარ მე ფაქტიურად, საჭმელის ფული მე არა მაქვს და სასმელის მით უმეტეს და დამაწყებია მუშაობა რამე. შენ ბიჭო, როგორ ბედავ რომ მაგას მეუნები რა ვიცი მე. როგორ ბედავ შენ ამდენი ხანი უმუშევარი იყავი და ვერ მოხვედი ჩემთან და ვერ მითხარი. რას მელაპარაკებ ბიჭო, შენ აბა რას ვაკეთებ აქანე მე სამსახური თუ ვერ გაგიკეთე ერთი ბიჭო, რა ისა ვართ აბა ჩვენ ერთმანეთს ახლობლები და შინაურები. შენ აგაშენა ღმერთმა, შენ აგაშენა ღმერთმა, ფეხს ვითრევდი, უკან ტოვებდი, ფეხს ვაირო უარი მითხრას ხო უნდა მე ბიჭო? არა ხარ ახლა მოსაკლავი არა რა ვიცი ბიჭო, ახლა 1000 ვინ როგორ გეტყვი ბიჭო მაგაზე უარს მე შენ რანაირად გეტყვი ბიჭო, არ გსხვენია? რას ვაკეთებ ერთმანეთს ვერ მოუდეგით მე რა ის სამსახურზეა ლაპარაკი მაგას გაგიკეთებ ძმაო ხვალვე. არ არის პრობლემა. ამან მიგზნო, ამან რო არ მეტყოდი. მომისმინე ახლა შენ ნომერს მივცემ ახლა მე ჩემ დივას, დაგირეკავს ხვალ და ზეგიდან უკვე შეუდგები მუშაობას, რა. ესე იგი ზეგიდან მოვიდე, ესე კი ბატონო, ზეგიდან მოხვალ არ არის პრობლემა. შენ გეიხარე, როგორც მე ახლა გამახარე, ისე მე თუ შენ ეს დაგივიწყო, მე არ ვიყო პიყვინა თვითონ. შენ გენა არ გააგრძელო ბიჭო, არ მინდა მაგის ლაპარაკი. მე გეუბნები, მე არ ვიყო ზეგიდან ყურადღებით იყავი ტელეფონთან დაგირეკავენ. უღრმესი მადლობა. აბა დრო. აგაშენა. მომზადდი? შეიძლება ჯიჯიკო ბატონო? მომზადდი. ო! შემოდი. რა შორიდან იძახი, მერე მოდი. რა ვიცი. დამზადდი. დამზადდი. რა შვები, აბა რა ვახარ, ხო ხარ მაგრამ რამ შეგაწუხა? რამ შემაწუხა და ერთი თვის წინ ვიყავი შენთან და მითხარი რომ სამთრეში დაგირეკავენო და მის მერე ტელეფონი არ გამიგდია ხელიდან. არც აბანოში, არც სექსის დროს, სულ ხელში მიჭირავს ეს ტელეფონი, არ მოეგია არავის და. მომისმინე. რა ვიცი მე. რას მელაპარაკებ, კაცო? სამ დღეში დაგირეკო და ერთი თვე გავიდა უკვე. არ მოეგია არა. მალე გადის ბიჭო დრო მაგის და რა თქვა როა წუთია წუთისოფელი. ხო და წუთი როა წუთისოფელი, წუთი მამყოფე პატარა ხანი ამ წუთისოფელში მე დამაწყებია მუშაობა რა. შენ გენაცვალე, არ არის პრობლემა, არ არის ლაპარაკი, ძამიკო, შენ თუ არ როგორ გეკადრება კაცო? დაგაწყებიე მუშაობას კი არა, ხვალიდანვე გექნება სამსახური შენ გენაცვალო ჩემი. არ არის პრობლემა რა, მე ვეძებ ძმაო თანამშრომლებს და შენ მოდი აგერ თან ჩემიანი და რაზეა ლაპარაკი, მუშაობა არ დაგაწყებია. მაგას ველოდებოდი მე, მაგას ველოდებოდი ახლა ფაქტიურად წეღან ოთახში შემოსვლამდე კარდიოგრამა გადავიღე მეთქი არ გამისმე. მაგას შენა ღმერთმა შენ რო ახლა მე გამახარე. შენი ნომერი კი გვაქვს დაგირეკავე ხვალიდან და მომისმინე ზეგიდან უნდა ოღონდ სამსახურში უნდა იარო და გაცდენები და ის არ არის ვივლი კი არა არ წავა აქ დავრჩები კაცო. ჩემი ჭირი სტაბილურად დარაჯიც მე ვიქნები დარაჯობის ხელფასი არ მინდა. 8 საათი არის სამუშაო მორჩა შენი კვლავობა და ეს ის არის და სმები და ქეიფები. გაიხარე შენ შემოგევლე შენ გეიხარე შენ ოჯახში. დაგირეკავე ხვალვე არ არის პრობლემა. ველოდები ტელეფონი მიდევს ყურზე სკოჩით მაქვს ყურზე ტელეფონი. არ არის პრობლემა არ არის. მაქთიკომმა მეიწერე დიახ. რა იყო ვერ გევიგე ბიჭო შენ რა იყო შენ ოჯახაშენებულო მეღადავები თუ რა გინდა ვერ გევიგე. რას ქვია გეღადა? რას ქვია შენ კაცო ერთი წელია ტელეფონი არ გამიგდია ხელიდან მიჭირავს სულ ხან აქეთ ხან აქეთ კაცი დაგაწყებიებ მუშაობას და ეს არის კაცო დაგირეკავენო. დაგირეკავე თქვა ეტყობა დივანს გადავა დავხოცავ მაგეს რას ქვია მე მაგეს უთხარი კაცო შენ რო დაგირეკო და მუშაობა დაეწყო კაცო არ არის პრობლემა რა გინდა მაგ ვაი მაგას რას უზამ შენ ვიყო არა შენ თვალწინ გავაძვრენ თუ გინდა. არ მინდა ახლა მაგი უთხარი იმას რა არ მინდა საერთოდ არ მინდა არც მოდი აგ გაფიცებ რა მევიდე რა მევედი. მე მოგიკვდი ახლა არ მაცხენია. აბა ახლა რას ველაპარაკებ ბიჭო, ერთი სამსახური თუ ვერ გაგიკეთე, მე შენ აღარ ყოფილა საშველი ამ ქვეყანაზე. არ არის ძმაო პრობლემა. შეიძლება საათმა მოგატყუოს, მე არ მოგატყუებ. ხვალ მოვიხსნი ამ საათს, საერთოდ არ მინდა. ხვალიდანვე, ხვალ დაგირეკავენ დილას და სამსახურში გამოცხადდები. დამირეკავე ნუ ეჭვ. აბა რას იზამენ კაცო, რას ველაპარაკებ? ახლავე დაურეკავ მე კაი, ჩავთავ მაშინ ტელეფონს ისე რა ვქნა. კაი, არ იქნება პრობლემა, ხვალ დამირეკავენ და ჩემი ფეხი აღარ იქნება აქ. ზეგიდან იწყებ სამსახურს. ველოდები ზარს, მეტი რა ვქნა. მობრძანდი? შეიძლება? მობრძანდი გისმენ, აბა ბოდიში ვერ გიცანდი ცვალე და ვთქვი ბრძანდით. მე ვარ პიყვინა თუთარაშვილის შვილი. რას მელაპარაკები, ბიჭო? შენ გენაცვალე, ბიჭია, რა ბიჭი დამდგარ ხარ შენ და რა ხელა გაზრდილ ხარ? შენ გენაცვალე, გაიხარე შენი ჭირივე. რა შვები, როგორ ახარ? მე კარგად. კარგად, შეგე მამა სად არის? კაცო, პიყვინა სად არის? არ გამოუვლია, კაი ხანია, გამაგრდა თვალში კაცია. დავასაფლავეთ ცხონებული სამი თვეა უკვე. რას მელაპარაკები? ე! რა მითხარი ეს? რა მითხარი? რა გაგამაცინებს ახლა მე? აუ, ბიჭო, რა მეწყინა საწყალი, რა მეწყინა. აი, მაგრამ შენ რამ შეგაწუხა, ვიცი რაში რო საჭირო მითხარი? მე რა ვიცი ახლა ის მამაჩემის მერე დამაწვა მთელი ოჯახი კისერზე და იქნება რამე სამსახური ხო არ გაქვს. სამსახური? რას ვაკეთებ, იცი, აბა მე არა შენ იმაჯინაური იყო, შენ ერთი სამსახური ვეღარ უნდა მოგიყვარო, ბიჭო, მე ამ ხელა ის მაბარია დამნელი ხალხი არ არის, ვიცი ელაპარაკი, შენ გენაცვალე, შენი ნომერი დავიტოვე ახლა მე და დაგირეკავენ ხვალვე არ იქნება პრობლემა ზეგიდან იწყებ მუშაობას. ჩვენ დამთავრებულია, გარეთ ახლა ეგ ჩემი მდივანი როდის უთხარ იმას ტელეფონში და დაგირეკავ ხვალვე. არ არის პრობლემა, შენ გენაცვალე, აბა რას ვაკეთებ, იცი აბა. შენი ჭირივე, აბა, კარგად იყავ. მადლობა. გელოდები ზეგიდან სამსახურში. გაიხარე.